Ცეკვა სიმღერა ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო მაისურებით, რატომ ეწევიან მსახიობები მმართველი პარტიის უფასო აგიტაციას, ვრცელდება ფოტო და ვიდეო მასალა, სადაც მიუზიკლ ვერის უბნის მელოდიების მონაწილეები, მათ შორის სოფონი ჟარაძე, მმართველი პარტიის საარჩევნო ნომბრიანი მაისურებით ცეკვავენ და მღერიან. თითქმის ანალოგიური შემთხვევა დაფიქსირდა ბეთანიაშიც. მთაწმინდის მაჟორიტარობის კანდიდატმა არჩილ გეგენავა მეგობრებთან ერთად რესტორან მასპინძელოში ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო მაისურებით იქეიფა. ცოტა ხნის წინ ორივე ფაქტს მმართველი პარტიიდან გამოეხმაურნენ. უფასო აგიტაციაზე კომენტარი გააკეთა თავად არჩილ გეგენავამაც. Арс репетиция მინახია, არც ტელევიზორში შემიხედია და სამწუხაროდ ბათუმში პრემიერასაც ვერ დავესწარი. ამიტომ თუ ესეთი მასალები არსებობს, ამისთვის არსებობს შესაბამისი სამსახურები და ჩვენ როგორც კანონმორჩილი ორგანიზაცია ყოველთვის ჩვენ კანონს ვასრულებთ, თუ დარღვევა ვიხდით ჯერ იმას. იმაში რომ მეგობრები ვიკრიბებით, არა აქვს მნიშვნელობა ის მეგობარი პარტიული არ არის პარტიული, საჯარო მოხელე არ არის საჯარო მოხელე. იქ იყო საჯარო მოხელე, იყო არასაჯარო, იყო ოჯახის წევრებიც. ამიტომ ნამდვილად მიყვრს რატო ხდება ეგეთი რამე თვალში. ვერის უბნის მელოდიების მონაწილეები შესაძლოა 2000 ლარი დააჯარიმონ. საარჩევნო კანონმდებლობით უფასო აგიტაციის შემთხვევაში პირი სწორედ ამოდენობის თანხით უნდა დაჯარიმდეს. გავრცელებულ კადრებს უკვე მოჰყვა პირველი რეაქციები არასამთავრობო სექტორიდან. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და საერთაშორისო გამჭვირვალობა ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე საუბრობს და ცენტრალური საარჩევნო კომისიისგან შესაბამის რეაგირებას ითხოვს. გრძელება ამ ტიპის შემთხვევაში მაისურების ჩაცმა და მონაწილეები, რომლებიც მიუხედავად ამ შეზღუდვისა მაინც ასე ვთქვათ აგიტაციას გასწევენ და კონკრეტული პოლიტიკური პარტიის საარჩევნო რეგით ნომერის ამსახველ მაისურს ჩაიცვენ, საარჩევნო კანონმდებლობით მათ ეკუთვნით 2000 ლარიანი ადმინისტრაციული ჯარიმის გადახდა. გენერალურ რეპეტიციაში მაისურების გამოყენება, რომელზეც ხალსახად საარჩევნო სუბიექტის რეკვიზიტი, ანუ ციფრი 5 არის გამოყენებული, ეს ნიშნავს ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას ერთ-ერთი საარჩევნო სუბიექტის მიერ, რომელიც რა თქმა უნდა არის კანონის დარღვევა და შესაბამისი ორგანოება, მაგალითად CESCOM ამაზე რეაგირება უნდა გააკეთოს. ამის შესახებ უნდა მიმართოთ უწყებათა შორის კომისიას, ან სასამართლოს. ეს არ არის ჩვენი კომპეტენცია.